ჩემო ძვირფასო და გადასარევო ხალხო. ეთერშია რეგიონ ტივი, რომელიც მაუწყებლობა ჩვენი დირექტორის ბიჭის კოდერძიას ეზოდან გადმოჭიმული ინტერნეტის ლევი ხაზით მიმდინარეობს და ახარებს თქვენ გულმუცმელს. მართალია, გოდერძა მან ყოველ საღამოს იჩხუბება მამამისსა, მაგრამ ეგ ეუბნება, ხო იცი, ჩაუხსენიო მაგათაო ეგ კაბელიო, პორნოებს უყურებენ გვიანო და მიჭედავს ვაკაო, მაგრამ პრინციპული კაცია ჩვენ დირექტორი. ჯერ რა საქმეა მთავარი და მემრე პორნოები. ეგრე ეუბნება გოდერძას, მაგრამ სიმართლე გითხრა. სულ აღარა მაქვს ხალისი, ბიჭო. აღარც ე ტელევიზია მინდა და აღარც ეს ისა. პოპულარულობა. მაგაში არ ვარ დამიამეს. აღარც ჩემი ბრაზილია, აღარც შენი გერმანია. აგიდე და მაგრამ საფრანგეთს გავაწურინებ ახლა მე, მაცოდე საფრანგეთმა ზუ არ გამიმართლა ამ ამას შევაზღობ. შე ამას უყურე, შენ ჩოუცვი აქანა მაროკოს ფორმა. რისი იმედი გაქვს? ისე იმედი რაც ამ მქონდა, რა მიქნა ხო ნახე. ხო და იმ ჩემპიონატზე პირიქითა ხდება ძმაო. აი ნახავ შენა. დამთავრდება გადაცემა და დაიწყება შენი ფრანგები ტირილი. მაროკო უტირებს დედასა. მიდი შაცხე ახლა რეგიონალური ამბები. ნუ მალაპარაკებ ამდენსა. მე არ ვიცი, ვერ დავსვი ვერაფერი ახლა უკუღმა დავიწყე ყველაფერი. კაი, მე ვიწყოთ მივხედავთ საქმეს. მე ვიწყებთ იმითი, რომ ჩვენი რეგიონალური მიმოხილვის იმითი რა გუნდია? იმითი და ვიწყებთო, რითი? აა ხო, მეთქი რაღაცა კიდე ახალი გუნდი გამოეკვეთა. მე იმახსოვრე, უნდა ისწავლო ქართული რითი, იმითი, რითი, თითითი. აა, შიო, განასწავლია ეგ არის. მოკლედ, ჩვენი რეგიონალური მიმოხილვის სპონსორია ჩემპეხება თემურაზ ბუტკა. ჩემპეხება თემურაზ ბუტკა გაწყინა ჩვენთან ნაყიდმა კალბასმა. აქვე იყიდება ორ ნახაზი დაჭა. ჩააყოლე გეიტან. მართალია, ხო. ეხლა დამიგდებ. ლაგოდეხელმა ფერმერებმა ადგილობრივი კალათბურთის განვითარებაში ინვესტიცია ჩაალაგეს. ხო, მათ კალათბურთელებს 120 ტონა სწაფილო გადაიცეს. სიმაღლეში ზდისო, გაიგე და გუშინ გეიმართა ფინალური შეხვედრა ფარიგაობაში. სად? აქვე ჩვენთან. გამარჯვებული ბინტით და ზელიონკით დააჯილდოვეს, ხოლო დამარცხებული საკურთხით. საწყარი. ეხლა უყურე შენა. ხო ვითომ არაფერი არ ახდებაო, აი, ბოროტიენები რო აქვს. უყურე, გურჯაანში გაიმართა სპორტული მატორიანი მანქანების ბოლა. იგივე გონკაობა რა, ვინც ვერ გაიგო. ხო. ტურნირის სპონსორია რომელსაც ნათქვამი აქ ჰქონდა რა, მიდი კაცო მიადგი ტატუეჩაი მე ვარო. სიდედრი გერდეცა მოვლენა და იქ წავიდა. ამიტომ პირველ ადგილზე გასული გაუშვეს ლიშენი აზრი. ნასვამობისთვის ეხლა ხო ხდე ხოლო მეორე ადგილზე გასულსა მარტო ვიდეო ჯარიმა მოვიდა. სიჩქარის გადაჭარბები, თორე კაი გამაძღარი იყო ეგეც არ აქოდათ მაგრამ. ფეხბურთი მსოფლიო ჩემპიონატის პარალელურად მიმდინარეობს სოფლებს შორის ჩემპიონატი. აჰა. გუშინ დაძაბული თამაში შედგა ბაბანეურსა და ბაყილოვანს შორის. თამაში დროზე ადრე შეწყდა. რასა? ექიმები ამბობენ, საჯი კარგად იქნებაო. არ არის იქ. მეც ეგრე ეხლა გამეკიდება, ბაყილოვანები ძირითადად არიან რაგბით დაკავებული. ეტყობა ჩათეთქვეს ეგ უბედური. გილოცავთ მეგობრებო, ჩვენ რეგიონალურ ტელევიზიასა კიდე ერთი კამერა დემატა. ახლა უკვე ქორწილებში ვივლით კაცო, გადასაღებად. სიო, ეგ არის გავიმართეთ ხერხემალში. ვოი, მაგახსენებაზე ნეკროლოგის წაკითხვა კი ნახავ დაგვავიწყდა აქეთ. კლიჯი. მას ასეთ. ნეკროლოგი ჩვენს გადაცემაში. მიდი. ღრმა მწუხარებით ვიუძღებით, რომ მსოფლიო ჩემპიონატის მერვედფინალიდან გამოვარდნენ ისეთი გუნდები, როგორიცაა პორტუგალია, ეგვიპტე, კოლუმბია და ბრაზილია. გამძლეობას უსურვებ მათ გულშემატკივრებს. ვისროდეთ. შეეწიოთ, მაგრამ ნეკროლოგებში რატო ვაცხადებთ ამასა, ეგ უბრალოდ ვერ ჩავაჭიდე ხელი. აბა ძაბია სპორტული გადაცემის წავყარა, ძვირი მეითხოვა, ასე იაფიჟდება უფრო. მე რაზე ნერვიულობ, იცი? აი ეს ფეხბურთი რო შეგვიწირამ, ჩვენა, მერე ჩვენ ნეკროლოგსა ვიწაიკითხავს. აი ეგ იქნება საინტერესო. მაგაზე რო ნერვიულობდი მეც, იმიტომ მევიყვანე სტუმრად ექიმები. მოიყვანა? აბა რა ვქენ? დათანხმდნენ? რა იცი რა ხდებოდა, მოგვაქციე რგურად. ოჩახ, შენა როგორ წინ დახედული ხარ, შენა წინა ვინ ექიმები არიან, ვიცნობ მე? რა არ იცნობ, კაცო, ქირურგი პიღვინია. და პროქტოლოგი ვასილა. გასა, გამოიდე ეგ მაქედან და. რავი რო ურეკავს უბადარი. შენა ბიჭო, გიჟი ხო არა ხარ ეხლა? რა თქვინა ნერვებზე სამკურნალოდ ან ქირურგი რა თვიდა, ან აკიდე პროქტოლოგი მით უმეტესა. ჟიმჟიმსა კი არა შედის ეგა პროქტოლოგი. მაგრამ აი ნევროლოგი ვერ ანახე ვინ ვიან, აი კარდიოლოგი მაგალითადაა, აი პირდაპირ მაშია. რომ ენახა, მე და მოათრებდი აქადა. რა გაჩხუბებთ რა, ქვედალოცვილებო, რანაირად შეიძლება ამ პირდაპირ ეთერში ჩხუბი, რანაირად შეიძლება გამაგები ეთერდი ახლა რო დაერიოთ ერთმანეთს და რო დაცხოთ, მერე ხო დაგჭირდებათ მერე ჩემი როგორც ქირურგის ჩარევა, ა? უი, ფუი ეს მაქვს, გვარი გეძებთ. მოდიში ბიჭებო რა, ეხლა მეტის კამი არა გვაქვს, ახალი გახსნილი ტელევიზია ვართ და. მე გამარჯობათ, პროქტოლოგი კი ვარ, მაგრამ ზოგადი განათლება მაქვს იმაში, რა ქვია. დაბანილი გაქვს ხელ? გაგიმარჯოს. ხო, ვიდი რა გინდა? რა მოგადგებით სამეში, რა ვიცი. რა, ჩემ ჯერ გამაადექი, მე რაში უნდა გამავადე რა. თან დამანახე, თითი დამანახე. როგორ სარდილი ვითითები აქვს, რაში უნდა გამამადე? ასე ძაბია ზოგადი სამედიცინო განათლება ჩვენს გვაქვს. მე რო ზაირა გონცალიძის სახელობის ჰუმანიტარულ კოლეჯი დავამთავრე. მამა შენმა რომ მოგა? იურიდიულ ფაკულტეტი იყო იქანა და სტომატოლოგიური. იურიდიულზე არ მინდოდა ახლა მაშინ პატარა სხვანაირი გაგების ბავშვი ვიყავი და შევისწავლე სტომატოლოგიურზე. მართლა ბიჭო, რას რა ეგრე არ აგონდა, მე მეგონა იურიდიული დაიწყე და ბოლოში გადაკეთე. არა, პირდაპირ. ესე იგი გამოუშვია სტომატოლოგებიც მაგათა. მე კი არ მახსოვდა პიყვინ, არ მაწვი, არ მახსოვდა. მე მაგალითად ძმაო ორი დღე ვიმუშავე სტომატოლოგად, 32 კვილი ამოაცალე ერთად პაციენტს და გამამაგდეს. აი საკაცო, სულ არ არის 32, რა დააძრე, სულ ხო ეგრეა, ყველა დააძრე. ვიო, ჭიანი კბილს ვაძებდი და ჩემ ჯირას ბოლოში არ გონია, მანდამავიდე. შენი ბრალი არა. მომისმინე. ხარ აი შვილი ხო არ იყო ეგ პაციენტი? ვარა, თაბა კარქა გაი. მარი არ მახსოვს, გიერკვა სახელი მაქვს. ეგ არის დაჩლიფინებს, დადის უბედური, არც გვარს ასახელებს, არც სახელს, ისე კი აგინებს იმ კაცსა, ვინც ეს გამიკეთაო. შენ კარგად იყავი, არ იქნებოდა ეგ, არა. არა. რა, რაღაცით თქმა გინდოდა, როგორ იყურები შეფერხებულად, რა ხდება? უიმე საწყალი და შენ რა სამედიცინო განათლება გაქვს საერთოდ, ჰა, დამთავრებული და მე ჯარში რო არ წავეყვანეთ. გაიგებ ვიყვი, შენა. გინეკოლოგიურზე ვსწავლობდი ბიჭო ტექნიკურ. ესე იგი შევკრებილი ვართ ფაქტიურად კონსილიუმი და ეს? ეგ არის. ისე პატივცემულო პიყვინ, რო გიყურებ მაგ თეთრ ხალატში ნოქარს უფრო გავხარ. ვიდრე გიზა დარწმუნებული ხარ შე პროფესიაში და პროფესიონალი. რას ლაპარაკობ, ბატონო? მე, ბატონო, ისეთი ქირურგი ვარ, მე. მაგალითად, კაი თამაში თუ ემთხვევა ოპერაციას. ნარკოს კი არ ვაკეთებ მაშინ. რათა ბიჭო, რა საიქვია ნარკოს და რა. რატო და გოლი რო გავა, მარტო მე ხო არ ვიყვირებ, იყვიროს პაციენტს. ოჩა, სამართლიანი კაცი ყოფილხარ შენა პატივცემულო პი. რა სიტყვი შენ? მე ჩემო ძმაო პროქტოლოგი ხო ვარ და თანა ბრაზილიის პატი რა. ხო და იმიტომაც წევიდა ბრაზილიის ნაკრების საქმე იქით. ისი ექიმის. არ გამახსენო რა. ნორვეგია ბრაზილია რო იწყებოდა, მაგ დროს მოვიდა პაციენტი, მიშველეო. მე უთხარი ჯერა თამაშს უყურო და მერე მოხედავ მეთქი, მაგრამ მერე ვინანე? ბრაზილიის წაგებას უყურებდი რა. ისე ტრაქში ყურება ჯობია მაგას და მაგიდე დაცვადი. მართალი თალია, რა თალია. არ გამახსენო თუძმა ხარ ოპერაციას ვიწყებ და გაგანია პორტუგალია იმის თამაში იწყება ესპანეთი. ეს პაციენტი საწყალი მე ივოლე მე იგებს სოკაცო ისო ესპანეთი. მე? მე ახლა მე რონალდოს მიწაწყალი ვისი ხო, იქიდან არის. დამიზლავდე თქვა და დამენიზლავა ასლარზე. ხო, რაზა მომგაცო. დამენიზლავა ცხონებული ვეღარ გადავარჩი. რასო? ეს რა რაც ქვია, რა ვერ გადაარჩი. შენ ახლა რო შევხედე რომ პორტუგალია აგებდა რა გადავარჩენდი იმას ახლა სად მაქვს მაგის ზედმეტი გადასაყრელი ასვლა. მე დავშენ. შენთან კიდევ პაციენტი მოვიდა. შენ რა ხშირია შენთან ესე იგი როგორც პაციენტი. აი, ხო გეუნები ათამაშებენ ძალიან. აბა, ყველა ათამაშებს. დამასებული რომელი? მოვიდა პაციენტი არგენტინა ეგვიპტის თამაშის დროს და კვანძი მააქო. ხედავ, აი ხედავ შენა რამოდენა ხალხი მიდის ამ გეუნები ათამაშებენ უმრავლესობა. მერე გადავჭერი ეს კვანძი და ხაშური გაითიშა. მომისმინე ზამია ჩვენ ესენი თუ არ გავაჩერეთ აგარა იმეს ისულელეს მოყვებიეთ. გეგვექცეო მაყურებელი, ჰა? ხო, ეგრე, ისე დიდი მადლობა ჩვენი სტუმრები იყვნენ ექიმები პროქტოლოგი ვასილა და ქირურგი პიპინა. მოიცა, კაცო რა მადლობა, კაცო, მადლობა გიშველით, კაცო? აბა რა გინდა ეხა ხო არ გაგიშელი აქა დაიცა ჩავ. რა მინდა, კაცო, ორი ამხელა კაცი რომ მოვედი დამდენ საუბრობ. ხო, არა, რა გინდა კაცო? კონსულტაცია არა, კაცო, ფაქტიურად. რაში შევუშობ, მე ფულს თუ არა, აბა ისე სხვა რა რაში უნდა ვიშოვო ფული? ვერ გავიგე რა, ეხლა ამათ ეხლა აუხსენი შენ არა, ეხლა შენ ჯუმად იყავი, გაიგე, გირჩევნია შენა. თორე მოუყვები მაყურებელსა ზაურა სიმამრის ოპერაციის ამბავსა. გადიდებული ენთა რომ თიაქარი გეგონა და რო ამააჭერი. შეშობენ შენა. ო და არ მინდა ხმა მაღლა ვთქვა, აქ შინაურები ვართ, ვინ გაიგე? მუნჯივარ. მაშინ ის სიმღერა რომ მითხარი რაღაცა ფეხბურთელებზე და ექიმებზე გვაქვს ის ვიმღეროთ. მაგის შეიძლება კიდე. ანუ ამიტომ აქ არა ეს რა ქვია? ჰონორარები თუ რა ქვია? არა, ეგ ყოფლობით არის ძმაო. გაჩენ ძალიან ახარ მიჩვეული წელსქვევითა რა. ეხლა უყურე, მოდი ეგრე ვქნა, დაიწყოს პროქტოლოგმა. მაგას ბევრი საქმეა. ხო. გააგრძელოს რა ვარო რა თქვი ოქრო? სტომატოლოგია. ხო, სტომატოლოგია. ზოგადმა ქირურგმა გლიჯოს. მე როგორც ეხლა გინეკოლოგმა. მე ან გინეკოლოგი. მე ან, ხო, ეგრე ერქვა, ხო, ეგრე ერქვა, რავი. ხო, კარგი იყოს, ხო შორის პრაქტიკებზე ძალიან არაფერი არ მახსოვს ჩემ ცხოვრებაში, მეტი აი რომ უყურებ ეგ არის. ხო. რა ვიცი, ფოტოგრაფია. უთხრათ ეხლა ბიჭებს რომ გაიტანე, ჯო, ხო, თავი.